Eduard Chevardnadze Krtsanisidan Samebis Sakatedro Tadzarshi gadasvenes, sadats Samokhalako Panashvili 6 saatze daiqo Tadzarshi Samzimris Tsignits gaixsna. Ex-prezidenti Krtsanisis rezidentsiidan 12 saatze gadasvenes protsessia Sapatio Qarauli ex-prezidentis ojakhis tsevrobi da akhloblebi atsilebden. Tsxedari Samebis Sakatedro Tadzarshi 13 ivlisamde ikneba dasvenebuli Eduard Chevardnadzes dagzalvis tseremonias Soplios svadasva khveqnebidan chamusuli magali rangis stumrebi daestrebian. Qvida Sakartveloshi Shertebuli Shtatebis Somkhetis Azerbaijanis, Austriis, Japoniis, Germaniis, Estonetis da Qirgizetis delegatsiebs elodebian. Sakartvelos meore prezidents Krtsanisis rezidentsiis ezoshi meuglis gverdit dagrzalaven. საქმიანი შემოქმედებითი იდეას უწყვეტი ჭერდა პროფესიონალური დამოკიდებულება და შედეგზე ორიენტირებული. რა თქმა უნდა, ყველაფერ ამას თავისებური იუმორით ახლდა ხოლმე. ყველაზე კულმინაცია მომენტში შეძლო ეთქვა. ძიმე მომენტებში როცა უამრავი რამ მისი უარყოფითი შეფასება ხდებოდა, ასეთი ეშენი სამშობლო, ასეთი უნდა იყოს. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ და ჩვენი ქვეყნის საფუძვლების მშენებლობა, რა თქმა უნდა, ეს ახალთან არის დაკავშირებული, თელი თავის პრობლემებით, მიღწევებით. ასე რომ მე მინდა თელი გულით მიუსამძიმრო ის ოჯახს, ის ახლობლებს ეს ძალიან დიდი დანაკლისი. ძლიერი აზროვნების საერთაშორისო მოღვაწე იყო და ძართული იყო მასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ის იყო ძალიან მომთხოვნი, მაგრამ ძალიან იული იყო მეორე სხვა, იმიტომ რომ ის იყო მას ჰქონდა ძალიან მაღალი კულტურა ადამიანური ურთიერთობების.